სამბავი შესაძლოა ზოგან გამოგონილად მოეჩვენოს ვისმე. მაგრამ არა, არაა გამოგონილი. გურამ დოჩანაშვილი. Gerbiami kolegos. Шановні колеги, маю честь представити вам вашу екселенцію пана президента України Володимира Зеленського. Літовий з парламенту. Формити апрелі. Зафіксовані сотні випадків зґвалтувань, в тому числі неповнолітніх дівчат і зовсім маленьких дітей. І навіть немовля. Про це просто страшно зараз говорити, але це правда, але це було. Встановлена навіть ця особа, цей російський вояка Бичков зі Пскова, десантник чи спецпризначенець, який відправляв товаришам це відео, відео того, що він робить з немовлям, як він знущається з немовлят. Ось такий російський військовий. Алексей Бичковий. Дабадебулі 1997 цілс. Русі чаріскаці ромлима зертіцліс чвілі українелі бавші каупатіла. Ізрац черпхолод Андрон Деуіцит. Україна ші русул арміяс 1997 бавші сіцоц хлем схорбла. Даса хечрда саме сормоцта хертмети. Кацну вирабулі наші ворі азріан арсивоць, що ось арість традиція, місі дарліцькан гаумінарі ось арість традиція. Хо ось арість тавар, хо, ату акотеп самас русі джаліцькат. Чечнатіс пірволі президенті Джохар Тудаєві. Хопілі сапчата генерал-майори Ихсенепс Турахта буде русул самхедро дивізіяші, гомліс метаурадаці сапчата дроздалішнес. Ужас, який я там увидим, розложення, моральне, ის საშინელებადაც მე იქნახე ჯარისკაცების მორალური გახრწნილობა, უსაფრთხოების ნორმების გაუთვალისწინებლობა და ის თუ ენახევარი რაც მე იქ გავადარე. ვცდილობდი ამ ვაი ჯარისკაცებისგან და გახრწნილი სამხედროებისგან ნორმალური ადამიანები მაინც ჩამომეყალიბებინა. January 2015 სომხეთი, გიუმრი, რუსული სამხედრო ბაზა. Самхедро базис ჯარისკაცმა შვიცულიანი ოჯახი ამოხოცა. მათ შორის 6 თვის ბავშვი. გაუპატიურება, წამება, დაწვა. დაუსრულებელი ტრაგიკული ამბები, რომელიც ორი თვეა უკრაინიდან მოგუდის. თუმცა მანამდე იყო საქართველოც. Ეს ხრას 21 წლის შემოდგომა. კახეთი. სოფელი ჯუგაანი. საქართველოს თებერვლის ოკუპაციის შემდეგ ძარცვის მიზნით რუსი კავალერისტები ერთ ღამეში ელაშვილების ოჯახის 17-ვე წევრს სიცოცხლის გამოასალმებენ. მეორე დილით სოფელი იხილავს ტყვით დაღოცილ და ხმლებით აჩეხილ 17 გვამს. Произошло в Буче и других городах. Рамохта Бучаши да Украинис схва калакепши. Раковчершия Бучас да Джуганис трагедиеби. Русжурналист Иулия Латининас мале и сеу дау брундабит. Манам деки екими психиатры Георги Берулава и цдеба ахсна сис феномени, рац хойлас зараус да ашпотепс. Реалура дрошев хеда трусец историяс, эс халхи этнолингвалура дариен славеби, მნიშვნელოვან წილად თავისი ისტორიის პირველ ნაწილში იყვნენ სკანდინავო და ფინურუგრულ ხალხებთან მნიშვნელოვანი შეჯვარებით წარმოშობილი პროდუქტი, მაგრამ არ უნდა ეხლა მაგას ბევრი ლაპარაკი. ყველაზე ძლიერი რაც გააჩნიათ რუსებს, ეს არის მათი მონღოლური საწყისი. ვინმეს თუ გონია, რომ როდესაც გააქვს რუსეთის ძერჟავასთან საქმე შენ წინაშე, ან ჩინგიზხაენი, ან ბატოყაენი არადგას, ის უბრალოდ რეგვენია და მეტი არაფერი. მე-13 საუკუნის დასაწყისში მონღოლეთის იმპერია ძლიერდება და იპყრობს რუსულ სამთავროებს. მოსკოვი, ნოვგოროდი, ტვერი. ამ ქალაქების ადგილზე არსდება ახალი მონღოლური სახელმწიფო ოქროს ურდო.
1242 წელს იმართება რუსეთის ისტორიაში დღემდე ყველაზე მნიშვნელოვან ბრძოლად მიჩნეული შეტაკება ნოვგოროდელებსა და გერმანელ ტევტონთა ორდენს შორის. ერთი შეხედვით მცირე ლოკალური ბრძოლა გადაიქცა რუსული ისტორიის უმნიშვნელოვანის გამარჯვებად. აი რატო არის მაგის ეგზონ მნიშვნელოვანი ისიცით? იმიტომ რომ ამითი მათმა მთავარმა დაუმტკიცა ბატონყაენს თავისი ერთგულება. ეს არის მათი ისტორიის პოზიტიური ისტორიის სტარტი მოსკოვიტური ძერჟავულობის. დაიბრძვიან მას შემდეგ როგორც ურდო. ხშირად ახსენენ ხატოვნად ამბობენ რომ ეს არის ურდო, ხო? და ანუ თითქოს ეს რაღაც ხატოვნური შეფასება, თუმცა ფაქტი არის. ფაქტებზე კი რუსი ჟურნალისტი იულია ლატინინა მოგვიყვება. Массовый террор с целью запугивания населения. Масობრივი ტერორი მოსახლეობის დაშინების მიზნით. ამ ტერორის რეალიზების საშუალებები იყო სხვადასხვანაირი. გვამების ნაწილი, რომლებსაც ჩვენ ვხედავთ, ესენი არიან მამაკაცები შეკრული ხელებით, კეფაში ნატყვიარებით. ასე მოქმედებს დაზვერვის ბატალიონი და გრუს სპეცრაზმი. ეს არის მათი მოქმედების სტილი. ცხედრების შეკრული ხელებით, ეს არ არის ექსცესი, ეს ინსტრუქციის მიხედვით ხდება. აიყვანენ ხუთ ადამიანს, ერთმანეთგან სხვრეტენ დანარჩენების თვალწინ, რათა მათ დაიწყონ ირგვლივ ამაზე საუბარი და შემდეგ ანადგურებენ მათაც, რათა არ დატოვონ კვალი. Инвалидскую машину, знак висит, инвалиды. Подобные рода массовые расстрелы гражданских автомобилей. Самокалоко манканебис, асети массобриви дацхрилва ар შეიძლება იყოს სპონტანური. Мит უმეტეს რომ როცა ტანკები მუშაობენ და ცხრილავენ მანქანებს, ისინი ამ დროს ხარჯავენ საწვავს და ტყუებს. ეს შეუძლებელია მეტაურის თანხმობის გარეშე. და ყველაზე რეალური მიზეზი არის ის, რომ შეწყდეს მოძრაობა, რათა თავიდან აირიდონ დაკავებული ქალაქიდან ტყვეებს. ის გასულა და ასევე რუსული ტელევიზიებისთვის იმის იმიტირება, რომ იქ ცხოვრება მშვიდობიანად გრძელდება. 12 აპრილი. უკრაინის უსაფრთხოების სამსახური, რუსი მედესანტე, ვინმე რომან ბიკოვსკის სატელეფონო საუბრის გადატაცებას ახერხებს. ჯარისკაცი უკრაინიდან უკავშირდება რუსეთში მყოფ მის ცოლს. Так, давай там. Украинских баб насилуй, да. Мне ничего не говори, понятно? Я сегодня убью. Насилу, это тебе ничего не говорить? Да, чтобы я ничего не знала. А что? Можно, да? Да, разрешаю. Только предохраняйся. Солкмарс 4 წლის შვილი ხავს რუსეთში. რუსეთში, სადაც 2017 წელს ოჯახური ძალადობის დეკრიმინალიზება მოხდა. რატო? იმიტომ რომ ეს სახელმწიფოებრივი მშენებლობის ერთ-ერთი მექანიზმია მათ. ძალიან მაღალი ოჯახური ძალადობის დონე. თან ძალიან შეიძლება რუსი ქალბატონები არ არიან ხოლმე, სორკლები როიცოდეთ. და პარალელურად არყისმიერი ალკოჰოლიზაციის კატასტროფული ზეგავლენა დაწყებული ოჯახურ რეალობებში ბავშვების აღზრდასთან და დამთავრებული რა თქმა უნდა არმიის ტიპთან. იმიტომ რომ ლოთობა რუსის არმიის სამყაროში ეს კარგი მოვლენა არის. არტევი მიზეზის გამო. აი მონღოლურ სისასტიკეს უფრო ავითარებს. მეორე მსოფლიო ომის მონაწილე და წითელი ვარსკვლავის ორდენოსანი ლეონიდ რაბიჩევი თავის წიგნში სათაურით ომი ყველაფერს ჩამოწერს, აღწერს იმას, რაც თავისი თვალით ნახა, თუ რას ჩადიოდნენ რუსი ჯარისკაცები. სამშობლოში მას ამ წიგნისთვის გააკრიტიკებენ. იტყვიან, რომ ძალიან ნატურალისტურად აღწერს ყოველივეს, მაგრამ ფაქტების უარყოფას არავინ შეეცდება. ქალები, დედები და მათი შვილები წვანან ზედგზაზე, მარჯვნივ თუ მარცხნივ, ყველგან. ყოველ მათგანთან დგას ახარხარებული შარვალჩახტილი კაცების გროვა. სისხლით გაჟღენთილ და გონებადაკარგულ ქალებს გვერდზე ყრიან და ამ ქალებისკენ დასახმარებლად გამოქცეულ მათ ბავშვებს ადგილზე ხვრეტენ. მათი მეთაური მაიორი იცინის და ორკესტრირებს, რათა თითოეულმა ჯარისკაცმა მიიღოს ამ ყველაფერში მონაწილეობა. შევდივარ სახლში. სამი დიდი ოთახი. ორი
გარდაცვლილი ქალი და სამი პატარა გოგონა. კაბები ყველას მკერდამდე აქვს აწეული და სხეულში ფეხებს შუა ყოველმათგანს ცარიელი ღვინის ბოთლები აქვს ჩატოვებული, იგივე სხვა ოთახებშიც. აქ რაღაც სადისტური თამაშია, რაღაც შეჯიბრის მსგავსი, ვინ უფრო მეტ ბოთლს შეტენის და ასეა ირგვლივ ყველა სახლში. Логистикис არარსებობა ფაქტობრივად რუს ჯარისკაც დღეს არ ქონია პირველ ხარისხოვან პრობლემას მუდმივად ასე იყო ანუ აქედან გამომდინარე ა ფსიქოტიპი ჯარისკაცის ყალიბდება როგორ ხო ის მოწყვეტილი არის თავის ცენტრისგან ის მიდის მართლა როგორც ურდო და თავი უნდა გადაერჩინოს ძარცვით ნადავლის მოპოვებით და ეს არის წახალისებული დღევანდელი რუსეთი ეს არის ქვეყანას საზოგადოების საშუალო ფენის გარეშე ამიტომაც რუსულ ჯარში მიდიან ის ადამიანები რომლებსაც არანაირი სოციალური პერსპექტივა არ გააჩნიათ. ფაქტის სახეზეა, რომ პროლეტარიზაცია არის პარალელურად განვითარებული და ჯარი გახდა შემსრუტავი აი ამ პროლეტარიზებული ნაწილისა საზოგადოების. Да ეს ნაწილი პროლეტარიატ ყოველთვის გამწარებულია, ყოველთვის გასასტიკებულია და ყოველთვის ცდილობს რომ იმოქმედოს ნახსენები ვლადიმერ ლენინის გაძარცვე ნაძარცვის პრინციპით. იმიტომ რომ როდესაც ჯარში შემოუშვება ასეთ ელემენტებს, მეორე უკვე ბანდიტური მენტალიტეტის განვითარება ჯარში ავტომატურად ხდება. და ისევ საქართველო. 1989 წლის 9 აპრილი. რუსული სადესანტო შენაერთები სასანგრე ნიჩბებით, ხელკეტებით და მომწამლველი გაზით არბევენ მშვიდობიან მოსახლეობას. ტრაგედიას 21 ადამიანის სიცოცხლე ეწირება. ვინმე რუსთაველის სიზღუდაღრულ პროსპექტზე იჯდას დასიკ. ირგვლივ კი რა აღარ ეყარა. ქალის ფეხსაცმელები, ლეიბები, თავსაბურავები, კაშნეები, ჩანთები, ცხვირსახოცები, წიგნები, ნოტები და ერთის ჩანთა. თბილ წინდებიანი. სტასიკ სამეებისა დარდი არ ჰქონდა. სისხლში იჯდა და გულია შეექცეოდა. ბისკვიტსა და ზეთ. გურამ დოჩანაშვილი.